მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ შიხიაშვილის დღევანდელ განცხადებასთან დაკავშირებით, მან განაცხადა, რომ საკრებულოს აქვს მომზადებული ბიუჯეტის ალტერნატიული პროექტი. თქვენი პოზიცია როგორი არის ამასთან დაკავშირებით და რამდენი შესაძლებელია მოხერხდეს სწორედ ამ პროექტთან დაკავშირებით კონსენსუსის მიღწევა? ჩემთვის, იმას რომ გითხრათ, სასიამოვნო მოლოდინობად იქცა დღევანდელი განცხადება, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა. მივესალმები, არ შემიძლია ის არ ვთქვა. ვინაიდან ეს განცხადება გაკეთდა, მსგავსი არ გაკეთებულა აქამდე, უკვე მაქვს იმედი, რომ ეს ბიუჯეტი დამტკიცდება. მაგრამ სამწუხაროა, რომ ის დრო, მთელი უკვე სამი თვეა რეალურად დაკარგულად ითვლება, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასოდეს. გაიაზრეს ალბათ ცენტრალურმა ხელისუფლებამაც და საკრებულოს უმრავლესობამაც, რომ ბიუჯეტის დაუმტკიცებლობა არა ჩვენი მარცხი იქნება მერიაში დასახლებული ხალხის, არა დაუშვათ საკრებულოს უმრავლესობის, არამედ რიგითი თბილისელების და მივესალმები, ეს მხოლოდ წაადგება დედაქალაქს და დედაქალაქის მაცხოვრებლებს. ამ გადაწყვეტილების შემდეგ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თავდაპირველი მოსაზრება, რომ საკრებულო შეგნებულად ცდილობდა არ დაემტკიცებინა ბიუჯეტი და ამით დაეყენებინა მერიის და დედაქალაქის მთავრობის პასუხისმგებლობის საკითხი, ეს თემა დღის წესრიგიდან მოხსნილია. რომ მხოლოდ პოლიტიკურ პარტიული ინტერესებით ხელმძღვანელობდნენ, ეს დასამალი არ არის და ძალიან ბევრი უკვე მიხვდა ამ ყველაფერს, მაგრამ ისინი მიხვდნენ საკრებულოს უმრავლესობა, რომ ნაბიჯი, რომელიც მათ გადადგეს, ბოლომდე ამ მიზნის განხორციელება მიიყვანდა მათ თავე უმრავლესობას მარცხისაკენ, იმიტომ რომ თავიანთი თავისთვის ეს ქმედება იქნებოდა დათვური სამსახური. ისინი მხოლოდ ფიქრობდნენ შემდეგს, რომ ჩვენ არ მოგვცემოდა საშუალება რეალურად მოქნილი საქმიანობისა და ისინი შიშობდნენ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე თუკი ბიუჯეტი იქნებოდა დამტკიცებული, ჩვენ მეტი საშუალება გვექნებოდა, რომ მეტი სერვისი გაგვეწია თბილისელებისთვის და ამით სამწუხაროდ ისინი რატომღაც თვლიდნენ, რომ არჩევნებამდე რაც უფრო მეტ მოქალაქეს გაუწევდით ამ მომსახურეობას, მით უფრო მეტს მოვნუსხავდით და ის ხალხი არჩევნებზე გააკეთებდა არჩევანს ჩვენზე, რაც არასწორია, რა თქმა უნდა, ვინაიდან არც მერიაში და არც გამგეობაში მოსული ხალხი არ იყოფა ამა თუ იმ პოლიტიკური გუნდის მხარდაჭერებად. ჩვენთვის თბილისელები იყოფიან პრობლემატიკების და მიხვედრით, ვის რა პრობლემა აქვს. ბატონო, თქვენ პროკურატურაში კიდევ ერთხელ იყავით დაბარებული მერიის რამდენიმე რაიონის გამგებელთან ერთად. ეს იყო ერთი ციკლი, ერთი აი პაკეტი იყო, ასე ვთქვათ. ერთი მხრივ ბიუჯეტი არ მტკიცდებოდა, რაც იწვევდა ჩვენი ფორმიდან ამოგდებას მეორე მხრივ ისინი ცდილობდნენ, რომ დღე გამოშვებით მინიმუმ რომელიღაცა ჩვენთაგანი გამგებელი იქნებოდა თუ სამსახურის უფროსი დაკითხვაზე ყოფილიყო სხვადასხვა საგამოძიებო ორგანოში. ამით ჰქონდათ მათ ორი მიზანი. ერთი, რომ ვერ განგვეხორციელებინა ჩვენი ძირითადი ფუნქცია მოვალეობები და მეორე მხრივ მომხდარიყო საზოგადოებაში საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბება იმდაგვარად თითქოს ჩვენ ვართ კრიმინალები, ვინაიდან ხუთჯერ, ექვსჯერ რო დაიბარებ ადამიანს დაკითხვაზე, ბუნებრივია მამას შეიძლება გაუშლეს განცდა, რომ ეს ნამდვილად არის დამნაშავე. მაგრამ აი 8ჯერ, 9ჯერ და 10ჯერ რო დაიბარებ, ისინი მიხვდნენ საბედნიეროდ, რომ ეს შრატი საზოგადოებამ გაიკეთა. დაბარება თავისთავად არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანი არის დამნაშავე. შეიძლება დაიბარო 7ჯერაც, 8ჯერაც და მივდივართ, მაგრამ რეალურად ეს ბრალდებულება უნდა დამტკიცდეს, მაგრამ მხოლოდ როდესაც გვიბარებენ, მხოლოდ როდესაც დაკითხვებზე დავდივოდით და არაფერი ამის მიღება არ ხდებოდა, ნუ გადაწყვეტილება მიიღო ეტყობა გუნდმა, ქართული ოცნების ხელმძღვანელობამ, რომ რაღაცა ტაქტიკა შეცვალო. მე იმედი მაქვს, რომ ეს ტაქტიკა არ გულისხმობს რაიმე სხვა უფრო მახინჯი ტაქტიკის განხორციელებას, რომელიც შეიძლება ვიხილოთ მომდევნო პერიოდში. თქვენ ხართ ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც გამოთქვეს პრეტენზიას თბილისის მერობასთან დაკავშირებით მონაწილეობთ პრაიმერიზში. მაინტერესებს როგორ აფასებთ პირველ რიგში თქვენ შანსებს და რამდენად იქნებით კონკურენტუნარიანი, თუ კი საბოლოოდ ამ პრაიმერით გაირკვა, რომ თქვენზე შეჩერდება არჩევანი. მე პირდაპირ გეტყვით, ვინც მიცნობს და ის დარწმუნდება, ვინც არ მიცნობს, ვეცდები უახლოეს პერიოდში დავარწმუნო, რომ რო არა ის რწმენა, რომ მე მაქვს შანსი, რომ დავამარცხო რეალურად ხელისუფლების კანდიდატი,. რეალურ არჩევნებში 15 ივნისს, მე პრაიმერის არჩევნებში მონაწილეობას არ მივიღებდი ნამდვილად. მხოლოდ ამ რწმენით მოვდივარ და დარწმუნებული ვარ ჩემ ძალებში. ამისათვის რა თქმა უნდა არის ბევრი მუშაობა საჭირო, ხალხთან შეხვედრები, ვინაიდან მე მთაწმინდის რაიონის გამგეობაში ვმუშაობ, მთაწმინდის რაიონს ძალიან კარგად ვიცნობ, მთაწმინდის რაიონი ძალიან კარგად მიცნობს უკვე წელიწად ნახევრის განმავლობაში და სწორედ ეს გახდა საფუძველი თუ რატომ მივიღე გადაწყვეტილება, ვინაიდან ამ ხნის განმავლობაში სხვა თვალით დავინახე ის პრობლემები, რაც თბილისელებს აწუხებთ, ვიდრე აქამდე ამას ვხედავდი და სავსებით რეალურად ვაფასებთ, გიორგი ვაშაძე არ არის სუსტი კანდიდატი, რაც ძალიან კარგი არის და ჯანსაღი პროცესია პრაიმერი და მე ვთვლი პრაიმერის შემდეგ, როდესაც დასახელდება, მე ვიქნები ეს თუ გიორგი იქნება, აუცილებლად სერიოზულ კონკურენციას გაუწევთ დათო ნარმანიას, ვინაიდან მიმაჩნია, რომ ქართული ოცნების მხრიდან გაცხადებული ფრაზა, რომ დათო ნარმანია არის უალტერნატივო კანდიდატი, არის ყოველგვარ სიმართლეს მოკლებული, ვინაიდან ვერამ ვერ ამიხსნის რატო შეიძლება იყოს დათო ნარმანია უალტერნატივო კანდიდატი. არაფერი ამას არ ცხადყოფს. ასე რომ წინ არის დიდი მარათონი სამთვიანი და ყველაფერი შესაძლებელია და მე დარწმუნებული ვარ ჩემ ძალებში, ეს იქნება პირველ ტურში მაღალი ალბათობით მეორე ტური იქნება, საბოლოო გამარჯვება დავრჩება ჩვენ. ერთი ეხლა თქვენს კანდიდატს ეხლა ახსენეთ დავით ნარმანია, როგორ აფასებთ იგივე მის მოღვაწეობას მთავრობაში და რა არის მისი მთავარი მინუსი? იცით რა არის? მარტივად გეტყვით, მარტივად გავცემ ამ პასუხს, ამ კითხვას პასუხს. მე თუ გავიმარჯვე, ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მე მადლობას გადავხვდი თბილისელებს. დათო ნარმანიამ თუ კი გაიმარჯვა, დათო ნარმანიამ მადლობა უნდა გადაუხადოს მხოლოდ ერთ ადამიანს. ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ეს არის სერიოზული განსხვავება და მე ვფიქრობ, რომ ამ განსხვავებას ხალხი დაინახავს, ვინაიდან ეს არ არის რამდენად მოგწონს შენ ნაციონალური მოძრაობა, ან რამდენად არ მოგწონს ქართული ოცნება ან პირიქით. 2016 წელს არის საპარლამენტო არჩევნები. შესაძლებელია ერთი ძალა მოვიდეს ხელისუფლებაში, მეორე მოვიდეს ხელისუფლებაში, ან მესამე ძალა მოვიდეს ხელისუფლებაში 2016 წელს. მაგრამ მერს, რომელსაც ჩვენ ავირჩევთ 15 ივნისს, ის უფლებამოსილებას შეასრულებს 2018 წლამდე. ამიტომ მე თბილისელების იმედი მაქვს და გამარჯვების შემთხვევაში მადლობას გადავუხდი თბილისელებს. და დათო ნარმანია, ვიმეორებ, გამარჯვების შემთხვევაში მადლობას გადაუხდის მხოლოდ ერთ ადამიანს, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. როგორ აჭირებთ გაუმჯობესოთ თბილისელების მდგომარეობას? კი, რა თქმა უნდა, რომელსაც წარვადგენ ფართოდ უახლოეს პერიოდში, ძირითადად რა პრობლემებიც ეხლა დედაქალაქს აწუხებს და მაცხოვრებლებს, ეს არის უმუშევრობა, ეს არის ის მძიმე სოციალური პირობები, რომლებიც დღიდან დღემდე უარესდება, თუ კი იყო დაუშვათ 7 პირობითად უმუშევარი, დღეს სამწუხაროდ თქვენც ამ დედაქალაქის მკვიდრნი ბრძანდებით, დღეს არის 10, ამას ნიშნის მოგებით არ ვიძახი, თუ კი უფასო უმწვევთა სასადილოში დადიოდა მთაწმინდის რაიონში 1800 ბენეფიციარი, დღეს ფაქტია რომ დადის 2400, ანუ 600-ით მოიმატა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ 600 ადამიანს იმდენად გაუჭირდა, რომ ისინი იძულებულები გახდნენ ერთ წელიწადში, რომ სასადილოში განცხადება დაეწერა ჩვენთვის და სასადილოში, ასე ვთქვათ, ესარგებლათ ამ სერვისით. არა, უბრალოდ ისედაც გაჭირვებულებს კიდევ უფრო გაუჭირდათ და მთავარი მიმართულება, რაც ჩემი იქნება და ქვაკუთხედი ჩემი საქმიანობის, იქნება იმდაგვარი სერვისები უნდა დავნერგოთ დედაქალაქის მერიაში, რომ ჩვენ ვიყოთ არა პატრონები დედაქალაქის მაცხოვრებლების, არამედ პარტნიორები ვიყოთ თბილისელების, თქვენი და თანასწორი ურთიერთობა ჩამოვაყალიბოთ. მე არ მინდა ვიხილო ისეთი დედაქალაქის მერია ან გამგეობა, როდესაც მაცხოვრებელი აღიქვამს, რომ ჩვენ ვართ კლასიკური ბიუროკრატები. მე მინდა, რომ იმდაგვარი სამსახური ჩამოყალიბდეს, როდესაც მოსახლეობას განცდა იქნება, რომ ჩვენ ვართ მათი პარტნიორები. ბატონო, თუ გაიხსენეთ უკვე იმ პროექტს ბიუჯეტს? არა, სამწუხაროდ ვინაიდან ერთი საათის წინ გაცხადდა, მივესალმები გულწრფელად, მაგრამ დაგვიანებულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სამი თვე ჩვენ ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება ვერ დავიწყეთ. ვერ დავიწყეთ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ თანხა არ გვქონდა საკმარისი. ბუნებრივია, ეხლა იმ კვირიდან თუ კი ბიუჯეტი დამტკიცდება და დამტკიცდება როგორც ჩანს, შევუდგებით ამ ყველაფერს, საღად გაიაზრეს ეს პრობლემა, რომელიც შეიძლებოდა წარმოშობილიყო, იმიტომ რომ დაიშლებოდა საკრებულო, დაგვითხოვდნენ ქალაქის მთავრობას, ნებისმიერ შემთხვევაში ქალაქი დარჩებოდა ბიუჯეტის გარეშე.. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დასრულებამდე, რაც სერიოზულ ასე ვთქვათ ზიანს მოუტანდა ქალაქს და ქალაქელებს. ხომ არ უკავშირდება ჩიხიაშვილის ეს განცხადება იმ შეფასებას, რომელიც გააკეთა თვითონ მმართველი კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა თვითონ ჩიხიაშვილმა, რომელმაც აღნიშნა, რომ დღევანდელი უმრავლესობა საკრებულოში მე არ გამოვრიცხ მე ჩემი ინფორმაციით შიგნით ცენტრალურ ხელისუფლებაში, მმართველ კოალიციაში აზრთა სხვადასხვაობა იყო ამ საკითხის ირგვლივ და ბუნებრივია ეს, იმიტომ რომ ყოველგვარ ლოგიკას მოკლებული იყო ეს საქციელი, რასაც ჩადიოდა საკრებულოს უმრავლესობა სამწუხაროდ. ამას მოყვა სრულიად უაზრო ცენტრალურ ხელისუფლებიდან, რამდენადაც აზრთა სხვადასხვაობა იყო და კარგია რომ იყო, იმდენად სრულიად გაუგებარი რამ გააკეთეს, რომელიც პრეცედენტიც მსოფლიოში არ არსებობს, მე მგონი ეს შეგნებულად გვიშინ ვეძებდით, თუ სადმე რაიმე გაკეთებულიყო მსგავსი, რაც უკავშირდება ცვლილებას კანონში საჯარო სამსახურის შესახებ. მათ განახორციელეს იმდაგვარი ცვლილება, რომელიც ალბათ ძალიან დიდი ხანი დარჩება ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას განძად ბრჭყალებში. ესე იგი, როდესაც კანონი ამბობს, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დასრულებისთანავე ყველა თვითმმართველ ორგანოებში დასაქმებული ადამიანი, ეს არის 13,000 ადამიანი, ითვლება დროებითი მოვალეობის შემსრულებლად და ნებისმიერი ახალი ხელმძღვანელი სამსახურში მისვლისთანავე შესაძლებლობა მას ექნება, რომ გამარჯვების შემდეგ ნახვამდის უთხრა, ისე რომ განცხადებას არ დააწერიოს, ეს არის რა თქმა უნდა უპრეცედენტო შემთხვევა და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ნაწილშიც მათ მოუწევთ უკან დახევა. მაგრამ ამას ჰქონდა მარტივი ახსნა, ვინაიდან მათი მხარდაჭერებისთვის, მათი აქტივისთვის, პარტიული აქტივისთვის მეტი დამაჯერებლობა ჭირდებოდათ, ვინაიდან ერთი არჩევნები იყო და დაპირებები გაცეს და ვერ შეუსრულეს თავიანთივე მხარდაჭერებს აქტიურს, მეორე არჩევნები იყო საპრეზიდენტო და ვერ შეუსრულეს. ეხლა როდესაც დაჭირდათ მათ მათივე მხარდაჭერა აქტიური, უკვე გაუჭირდათ მათი დარწმუნება და ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ საქმით დაანახა მათ და უთხრა, აი, ნიადაგი მომზადებულია, ხომ ხედავთ, გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ მივდივართ თვითმმართველ ორგანოებში და ისინი მარტივად მოდიან, იმათ უბრალოდ გამოუყრით. აი ამას ემსახურება მეც არაფერს. მე ვერ ვიტყვი ეს ამას ვერ დავარქვი დაპირისპირებას, ეს არის ჯანსაღი კონკურენცია, ეს არ არის დაუშვათ ფიქცია დაპირისპირება, ნამდვილად როგორაც მიიჩნევს ნაწილი ჯერჯერობით, ნამდვილად არ არის ეს უბრალოდ ესეთი ყასიდი დაპირისპირება, ეს რეალური ბრძოლა ევროპულ ქვეყნებში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც მსგავსი პრაიმერი მიმდინარეობს, პარტიის შიგნით ჯანსაღი დაპირისპირება არსებობს. და ზოგჯერ ხშირ შემთხვევაში რაღაცა პერიოდი ჭირდება, რომ რეალურად ისევ მოხდეს შერიგება. ეს ჯანსაღ დაპირისპირების ფარგლებს არ ცდება ნამდვილად. წინა შემთხვევაში ეხლა ეს ვერ იქნებოდა რეალური პრაიმერი. მაშინ უნდა მოგველაპარაკა ეხლა მე და გიორგის, გვეთქვა რომ მოდი გავიდეთ, დავდგეთ იქ ლაზათიანად და ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია არანაირი ჯანსაღი დაპირისპირება არ იქნებოდა. მხოლოდ ეს არის, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, შიგნით პარტიაში, პარტიის გარეთაც, საზოგადოებაშიც არის აზრთა სხვადასხვაობა. ნაწილი გიორგის მიმართ არის სუბიექტური, ნაწილი ჩემს მიმართ არის სუბიექტური, ნაწილი უჭერს გიორგის მხარს, ნაწილი უჭერს ნიკას მხარს. ეს ყველაფერი გამოჩნდება პრაიმერის მსვლელობისას. დელეგატებმა უნდა აირჩიონ არა ის ადამიანი, რომელიც მათ მოწონთ, ან სუბიექტურები არიან, არამედ ის ადამიანი, ის კანდიდატი უნდა აირჩიონ რეალურ კანდიდატად, რომლის ირგვლივაც გაერთიანდებიან ისინი რეალურ არჩევნებში. ამიტომ ძალიან მარტივია არჩევანის გაკეთება, მათ უბრალოდ უნდა გააკეთონ ანალიზი, ვისთან ერთად გაუადვილდებათ გამარჯვების მოპოვება და მხოლოდ აქედან გამომდინარე უნდა იხელმძღვანელონ ვის მიცემ ხმა. მე შეგნებულად ვიკავებ ეხლა თავს, იმიტომ პირველი პრაიმერი გაიმართება 13 მარტს და 13 მარტს მოხდება ამ პროექტის წარდგენა საზოგადოებისათვის. დიახ.. მადლობა თქვენ.